ქართველი პიანისტის კიდევ ერთი აღიარება. ელისო ბოლქვაძე სტუმრად სტუდიაში. მე მინდა მაყურებელს ვუთხრა, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი და სასიხარულო სიახლე მაქვს. პრინციპში ალბათ გარკვეულმა მათგანმა უკვე იცის, გარკვეულმა ნაწილმა ჩვენი მაყურებლებისა, საფრანგეთსა და საქართველოს შორის კულტურული ურთიერთობების განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის საფრანგეთის კულტურის მინისტრმა ქალბატონმა ფლერპე ლერენმა, ცნობილი ქართულ პიანისტს, UNESCO-ს მშვიდობის არტისტს, ელისო ბოლქვაძეს კავალის წოდება მიანიჭა. და ეს პირველი შემთხვევა არის ქართულ კულტურაში და სწორედ ამასთან დაკავშირებით ცერემონიალი მოეწყო საქართველოში, რომელსაც ნიკა დვალიძე დაესწრო და შემოგთავაზებს ძალიან საინტერესო სიუჟეტს. ნახოთ. უნიკალური ტალანტი, ბრწყინვალე, ვირტუოზი და დიდი პიროვნება, ფენომენალური პიანისტი. ასე ახასიათებს საერთაშორისო პრესა ელისო ბოლქვაძეს. სოფლიო საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართულ ხელოვანს საფრანგეთის კულტურის მინისტრმა ხელოვნების და ლიტერატურის ორდენის კავალერის წოდება მიანიჭა, რომელიც თბილისში მას საფრანგეთის ელჩმა საქართველოში, რენო სალენსმა საქართველოს პრეზიდენტის თანდასწრებით, სტუმრების ვიწრო წრეში გადასცა. ეს დიდი დღეა საქართველოსთვის, რადგან ქართველ ტალანტს საფრანგეთის ხელოვნების უმაღლესი წოდებით ვაჯილდოებთ. როგორც ელისომ თქვა, ის ჯოზეფინ ბეიკერივითაა, მას უყვარს სამშობლო და უყვარს პარიზი. მსოფლიო მასშტაბებთან ერთად ელისო ბოლქვაძე კვლავ ქართველად რჩება. აქტიურად ზრუნავს ახალი ტალანტების აღმოჩენასა და პატრონობაზე. გახლავთ UNESCO-ს მშვიდობის ხელოვანი. უკვე 3 წელია ატარებს კლასიკური მუსიკის ფესტივალს ბათუმში. საქმეების ჩამონათვალი გრძელია, ისევე როგორც ჯილდოების. მე ვარ ძალიან ბედნიერი, ძალიან ემოციური ვარ დღეს, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი ჯილდო, ძალიან დიდი დაფასება საფრანგეთის სახელმწიფოსგან და მე ვფიქრობ, რომ ეს აი მართლა განსაკუთრებული შემთხვევაა. ჩემ ცხოვრებაში დაუვიწყარი წუთები და ძალიან დიდი მადლობის შეგრძნება მაგ და ძალიან ამაყი ვარ ამავე დროს ამ ჯილდოთი. ხელოვნებისა და ლიტერატურის ორდენის კავალერის წოდება ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟულია. ელისო ბოლქვაძის გარდა მისი მფლობელები არიან მონსერატ კაბალიე, შონ კონერი და სხვა, მსოფლიო კულტურის განვითარებაში დიდი დამსახურების მქონე ხელოვანები. ჩვენი სტუმარიც უკვე ჩვენთან იმყოფება, საფრანგეთში მოღვაწე ქართველი პიანისტი ელისო ბოლქვაძე. მოგესალმებით და პირველ რიგში მოგესალმებით ქალბატონო ელისო. ჯილდოს, რომელიც გადმოგეცათ. ესე იგი, პირველი ქართველი ხელოვანი, რომელიც UNESCO-ს მშვიდობის არტისტად დაასახელეს და უმნიშვნელოვანესი შემთხვევა, როცა ხელოვანს კავალრის წოდება მოგაწოდეს. აი როგორია ამ აღიარების შემდეგ თქვენი ცხოვრება როგორც პიანისტის? როგორ გწელდება? ჯერ რეალიზაცია გაუკეთა, მაგრამ ესეთი არის, ემოციური, ძალიან ემოციური დღე იყო და წუთები და ეს დაუვიწყარი რაღაცა იყო. იმიტომ ვემზადებოდი მართალია, მაგრამ როდესაც ეს უცხოა, როდესაც ეს უკვე მოხდა. მე შემიძლია ვთქვა, რომ ვესწრებოდი თვითონ ამ ღონისძიებას და მაყურებელს მინდა ვთქვა, რომ იმის მიუხედავად, რომ თქვენ აგვისტოში იცოდით უკვე ამის შესახებ, ძალიან ღელავდა ქალბატონი ელისო. ისე ღელავდა, რომ რამდენჯერმე ინტერვიუსთვისაც კი დაჭირდა, რომ მომზადებულიყო. ეს არის მართლაც ძალიან დიდი პატივი. ეს არის რაღაცა, რაც სულ რამდენიმე ადამიანს აქვს, მათ შორის მონსერატ კაბალიეს, სულ რამდენიმე ადამიანი შედის ამ წრეში. როგორ ფიქრობთ, რატომ გადაწყვიტა საფრანგეთმა ასეთი მნიშვნელოვანი ჯილდოს გადმოცემა? რა დაინახეს მათ თქვენს მიერ შექმნილ ფრანგულ-ქართულ ურთიერთობებში? იცით რა, ეს ალბათ არის შედეგი, მე ვფიქრობ, მრავალწლიანი ურთიერთობისა. ჩემი ჯერ ერთი რო პარიზში ცხოვრობ, უკვე დიდი ხანია და შემდეგ მე ძალიან ვცდილობ, რომ და ძალიან მინდა და ჩემთვის ძალიან ახლობელია საერთოდ ფრანგული მუსიკა, ფრანგული კულტურა და საფრანგეთი. მე მაქვს თან აღებული ძალიან სერიოზული პრიზი მარგარიტა ლონგის კონკურსზე, რომელიც არის ფრანგული მუსიკის საუკეთესო შესრულებისთვის. ეს უკვე 95 წლიდან მოდის, ასე ვთქვათ, ეს მუსირებს უკვე ჩემი პირადი ურთიერთობა საფრანგეთთან და შემდეგ უკვე წლების განმავლობაში ფრანგი არტისტები, პიანისტები, მუსიკოსები, დირიჟორები რაღაცნაირად სულ ვცდილობდი, რომ საქართველოში ჩამომეყვანა, არა მარტო ბათუმში. ძალიან ბევრს ზრუნავს ქართული
კლასიკური მუსიკის კულტურის განვითარებაზე, ამაღლებაზე, პატრონაჟზე, ხო სამი წელია, როგორც ვიცი, ტარდება. მე სამი წელია ბათუმის ფესტივალი, დია. ფესტივალი. მოდით ვანახოთ ბარემა ეს ჯილდო ჩვენს მაყურებელს. როგორც ვთქვით ეთერამდე, ეს არის ნაპოლეონ ბონაპარტიდან მოყოლებული იწყება ამის ისტორია, ხო? და არსებობს სამი სახის, აი, აგერ ასეთი გახლავთ ის. სამი სახის არის, ერთი არის მუსიკოსებისთვის, ხო? Ну, შემოქმედებითი ადამიანებისთვის, რომელიც არის მწვანე და რომელსაც უნდა ყოველთვის შეიძლება ჯილდო არა დარო, მაგრამ პატარა ძაფი მწვანე უნდა იყოს აუცილებლად ნიშანი. და ერთი არის სამხედრო პირებისთვის და ერთიც არის ბიზნესის სფეროს წარმომადგენელი. ძალიან ლამაზია გარდა იმისა, რომ ძალიან დიდი დატვირთვა აქვს მას. კი ბატონო, ამის გარდა ასევე რა თქმა უნდა ვისაუბროთ თქვენს სხვა ტიტულებზე. იანვრის თვეში იუნესკოს მშვიდობის ხელოვანის ტიტული გადმოგეცათ. რას გულისხმობს ეს საკუთარ თავში? რა ვალდებულებებს ან მოვალეობებს გულისხმობს ის და ვალდებულებები, ესე იგი, ეს იმის გარდა რომ არის ძალიან პრესტიჟული, ეს არის თანამავე დროს დიდი პასუხისგებლობაც, იმიტომ რომ იუნესკოს მშვიდობის ელჩის ტიტული ნიშნავს იმას, რომ იყო აქტიური მონაწილე იმ პროცესების, ანუ მშვიდობის პროცესების, რამდენადაც შეიძლება რომ ეს გააკეთო შენს, ასე ვთქვათ, ფორმატში და შენს დარგში. რაც შეეხება, მე მინდა ვთქვა, რომ ეს იყო ძალიან ჩემთვის პირველი ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი ჯილდო, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, და ეს ჩემზე, აი მაგალითად, პირველი, რასაც ჩვენ გავაკეთებთ აი ამ ფარგლებში, იუნესკოს ელჩის ფარგლებში, ჩვენ ბეირუთში მივემგზავრებით თებერვალში, რამოდენიმე ცნობილ ჟურნალისტთან ერთად და იუნესკოს მაღალპირთან ერთად, სადაც ბავშვების დასახმარებლად, იმის გარდა რომ შეიძლება პატარა კონცერტიც იყოს, იქნება მასტერ კლასები და იქნება აი ადგილზე ჩვენ შევძლებთ, რომ აი რაღაცნაირად რეპორტაჟი გავაკეთოთ და მიექცეს ამ მართლა ბავშვებს ყურადღება, იმიტომ რომ ჩემი ძირითადი აქცენტი ამ ჩემი მოღვაწეობის დროს იუნესკოში ეს არის ბავშვების თემა. ეს არის ახალ, ანუ არა მარტო მათი მოხმარება, როგორც ასეთი ფინანსურად არ გულისხმობს მარტო ამას. ეს ნიშნავს მათი საგანმანათლებლო პროცესებში მონაწილეობის მიღებას. და აი აქ კონკრეტულად მოხდება ზუსტად აი მათი, ესე ვთქვათ, ჩემი განხრით, საგანმანათლებლო პროცესში მონაწილეობის მიღება. თუ გულთავსებთ ამდენად, ანუ რამდენად რთული არის აკეთო ეს ყველაფერი ერთდროულად, როგორ გრაფიკს გულისხმობს საკუთარად? ძალიან რთულია, მინდა გითხრათ, ეს მართლა უკვე გართულდა, იმიტომ რომ ჩემს კონცერტებთან ერთად, რომელიც ასევე დიდროს ითხოვს და საერთოდ ცხოვრება, რომელიც დიდროს იცხოვს და ურთიერთობები, ну, ამის გარდა ეს დაემატა ახლა ეს პასუხისგებლობები, რომელიც ძალიან საკმაოდ რთულია. ამას დაემატა კიდე ბათუმის ფესტივალი, რომელიც კი ტარდება, თქვა წელიწადში ერთხელ, მაგრამ ეს იმდენად მომზადება ჭირდება, ამას თუ ინტელექტუალურად, თუ ფიქრებში და თუ საერთოდ ასაცხობად და ტექნიკურად, რომ აი ეს უკვე ვხედავ, რომ ძალიან ეს ვისაც უმუშავია ნებისმიერ ფესტივალზე, იმან იცის რა რამდენად დიდი და ტოტალური შრომა არის. ეს არის და რთული, ამავე დროს მე ამ აქვს აქ როლი უკვე როგორც ორგანიზატორის და მე ერთ ჩვენ ერთ დღესაც გავაცნობიერე, ანუ უფრო მეტად წელს, რომ ეს არის ჩემი პასუხისგებლობა, იმიტომ რომ ჩემი ფონდი ლირა აკეთებს ამას ძირითადად და თუ კი რამე ლაფსუსი მოხდა, ეს ისევ ჩემი პასუხისგებლობის ქვეშ არის და ამიტომ ეს რაღაცა ძალიან სერიოზული ამბავია უკვე. თუმცა თავს ართმევთ ყველაფერს ერთად. არ შემიძლია არ ვიკითხო, ალბათ ეს თემა ძალიან მნიშვნელოვანია, ქართველი თანამედროვე ქართველი პიანისტები. უსმენთ, შეგიძლიათ რომ გარკვეული შეფასება მისცეთ, იმიტომ რომ როდესაც თუნდაც იგივე კონსერვატორიაში აბარებს ხო ქართველი ახალგაზრდა, აქ არ არის ეს სტანდარტული გათვლა კარიერაზე საქართველოში. ძალიან პატარა სცენა გვაქვს იმისთვის, რომ ბევრი პიანისტი დაიტიოს საკუთარ თავში. თქვენ როგორ უყურებთ ამ საკითხს და რა შეფასება შეგიძლიათ? Ну, მე უყურებ ისე, რომ ჯერ ერთი, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ტრადიციები, უკვე ადრენდელი ტრადიციები, რომელიც მოსკოვის კონსერვატორიასთან დიდი მეგობრობა
მოძრაობის შედეგი იყო და არაჩვეულებრივი მუსიკოსები ყავდა თბილისის კონსერვატორიაში. ეს იყო უდიდესი ტრადიციები, ხო? საერთოდ საბჭოთა კავშირში, ძველ საბჭოთა კავშირში, თუ ახალ ასე ვთქვათ მერე ფორმატში, ეს ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია და ამას მივესალმები, იმიტომ რომ ეს არის ზუსტად ის, რაც უნდა დავიცვათ ჩვენ. ახლა იმის შემდეგ, როდესაც მოხდა აქ დიდი ძვრები და საქართველოში მოხდა ძალიან რთული პერიოდი, გავიარეთ, ყველა მიცი და მე პირველად ვამბობდა, ყოველთვის ვამბობდა, ეს ჩემი მართლა ძალიან დიდი ტკივილია, მეც ვარ ომის შედეგი, ასე ვთქვათ. ამას მე შევებრძოლე ჩემებურად და ნამდვილად შევებრძოლე, მაგრამ არის ის პერიოდი, როდესაც იყო საშინელი ამოვარდნა აქ წლების განმავლობაში, უშუქობის, გაუთფობლობის და ბომბარდირების ქალაქის ომში, რაც გამოიარა ადამიანებმა, ეს ყველას გვახსოვს, ძალიან ცუდი მოგონებებია, მაგრამ ამან კვალი დატოვა თაობებზე და არა მარტო ერთზე, ჩემს თაობაზე და ასე ვთქვათ შემდეგ თაობაზე. საბედნიეროდ პატარა ბავშვებმა ეს 25 წლამდე არ იციან რა არის უკვე დღევანდელმა ბავშვებმა და ამასაც მივესალმები, იმიტომ რომ ბავშვებმა ვინც არ იცის რა არის ომი, ის სხვა ბავშვებია და ვისაც გამოუცდია, ის კიდე სხვა არის. ამიტომ აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ, რომ სწორედ ეს UNESCO და სწორედ ყველაფერი ის, რასაც ვაკეთებ, რაღაც გამოძახილი არის ამისი აუცილებლად. ნამდვილად კი. და ახალგაზრდა ბავშვებთან აი ესეთი მგრძნობიარე როცა ვარ, მე ჯერჯერ მომეცა საშუალება, იმიტომ რომ მომცა ღმერთმა იმის საშუალება, რომ ეს გავაკეთო, მაგრამ შემდეგ უკვე ეს როცა განვითარდა, მივხვდი, რომ ძალიან კვალს დატოვებს ეს. იმიტომ რომ მე მჯერა კიდე იმისი, რომ ადამიანებს შეუძლიათ ბევრი რამ თვითონაც აკეთონ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია, პირველ რიგში ალბათ იმედი არის მნიშვნელოვანი იმისი, რომ შეგიძლია შენ გაქვს მომავალი, მაშინ როდესაც აბარებ კონსერვატორიაში და ეს მომავალი შესაძლოა შენს ნიჭზე იყოს დამოკიდებული და ყველა ადამიანის ცხოვრება არის მის ნიჭზე და მის შესაძლებლობებზე და მის მოთხოვნილებებზე და მის მოყვარეობაზე, ალბათ ამ ყველაფერთან ერთად. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამას. კონსერვატორიაში აქ შეიძლება არ იყოს დიდი გასაქანი, მაგრამ კონსერვატორია არ არის, ეს არ შეიძლება შემოიფარგლო ამ კონსერვატორიის მარტო ლოკალურად, ასე ვთქვა, თუ კი ხარ პიანისტი, დღეს მით უმეტეს გლობალურ მსოფლიოში ყოველთვის არის იმისი საშუალება, თუ მართლა მომინდომე, რომ გახვიდე და რაღაც შენ ნიჭი, ასე ვთქვათ, გაიტანო. რთულია ეს ძალიან და ადვილი არასოდეს არაფერი არ ყოფილა. მაგრამ თუ გაქვს მოთხოვნილება და შინაგანი სწრაფვა, ამას ალბათ გააკეთე. მე მინდა კიდევ ერთხელ მოგილოცოთ. დიდი წარმატებები გისურვოთ საქმიანობაში, ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანია. ნამდვილად და მთელი საქართველოს ზეიმი არის ის ღირსება, რაც თქვენ მოგენიჭათ. მადლობა გადაგიხადოთ მინდა სტუდიაში მობრძანებისთვის.